მოგესალმებით. საქართველოს მთავარ პროკურატურამ კუსტვის წილების იძულებით დათმობის მიზნით ბიზნესმენ ბესარი მუხაძიანის წამებისა და ქონების გამოძალვის ფაქტზე გიორგი უდესიანის და საჯარო ახსნელების დეპარტამენტის ნომერ 1 საპრობილის ყოფილი დირექტორის ალექსანდრე მუხაძის მიმართ სისხლისამართლებრივი დევნა დაიწყო. გამოძიებით დადგინდა, რომ 2008 წელს გიორგი უდესიანი და ბესარი მუხაძიანი შეპესე კუსტვა კალასა და შეპესე კუსტვა პალასის პარტნიორები გახდნენ. 2011 წელს გიორგი უდესიანი ბესარი მუხაძიანისა და მისი ოჯახის წევრებზე გაფორმებული წილების უკანონო დაუბრუნებისა და ქონებრივი სარგებლის მიღების ასევე ხსენებული კომპანიებიდან მათი იზოლებით გაყვანისა და შესაბამის ქონებაზე სრული კონტროლის მოპოვების მიზნით შეიმუშავა და განახორციელა დანაშაულებრივი გეგმა. 2011 წელს ნარკოტიკული საშუალების შეძენა შენახვისთვის დაკავებული ბესარი მუხაძიანი მოთავსებული იქნა საჯარო ახსნელების ნომერ 1 საპრობილში. გიორგი უდესიანი დანაშაულებრივი გეგმის სისრულეში მოყვანის მიზნით დაუკავშირდა აღნიშნული საპრობილის იმჟამინდელ დირექტორს ალექსანდრე მუხაძეს, რომელთანაც გააჩნდა მეგობრული ურთიერთობა და დაავალა პატიმარ ბესარი მუხაძიანზე ისეთი სახის ზემოქმედების მოხდენა, რაც ამ უკანასკნელს იძულებულს გახდიდა და დაეთმო ბიზნეს წილები. მიღებული დავალების სისრულეში მოყვანის მიზნით ალექსანდრე მუხაძის მითითებით პატიმარ ბესარი მუხაძიანის საკანში მოთავსებული იქნა ადმინისტრაციის დობით აღჭურვილი ორი პატიმარი, რომლებსაც უშუალოდ ალექსანდრე მუხაძისაგან მიღებული ჰქონდათ დავალება ნებისმიერი მეთოდით იძულებული გაეხადათ ბესარი მუხაძიანი დაეთმო კომპანია კუსტვა კალასა და კუსტვა პალასის წილები. აღნიშნული პირები 2 კვირის განმავლობაში ინტენსიურად ახორციელებდნენ ბესარი მუხაძიანზე ფსიქოლოგიურ და ფიზიკურ ზეწოლას. სცემდნენ მას და აიძულებდნენ ქონება დაეთმო უდესიანის სასარგებლოდ. აღნიშნულს ასევე ალექსანდრე მუხაძის დავალებით ხელს უწყობდნენ საპრობილის თანამშრომლები. ადმინისტრაციის დობით აღჭურვილი პატიმარი ბესარი მუხაძიანს სისტემატურად სთხოვდა ეთამაშა აზარტული თამაში, რაზეც იგი წინააღმდეგი იყო. საბოლოოდ რამოდენიმე დღიანი ზეწოლის შემდგომ ბესარი მუხაძიანი დაიყოლია თამაშზე და მოუგო მას საჯარო ახსნელების დაწესებულებიდან გათავისუფლების შემდგომ რესტორანში დაპატიჟება. თუმცა მოგვიანებით განუცხადა, რომ სანაძლეო გულისხმობდა არა რესტორანში დაპატიჟებას, არამედ რესტორნის როგორც ობიექტის საკუთრებაში გადაცემას. შემუშავებული გეგმის მიხედვით მეტი დამაჯერებლობისთვის ბესარი მუხაძიანისთვის შეთავაზებული იქნა ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდებთან წერილის გაგზავნა დავის გადასაწყვეტად. აღნიშნული წერილი რეალურად გადაცემული იქნა ალექსანდრე მუხაძისთვის. წერილი შედგენილდა რამოდენიმე დღეში ადმინისტრაციის დობით აღჭურვილმა პირმა ბესარი მუხაძიანის გადასცა საპასუხო წერილი, სადაც თითქოს და კანონიერი ქურდების გადაწყვეტილებით მის მიერ გადასახდელი თანხა შეადგენდა $800,000 ამერიკულ. გაუსაზღვრის მდგომარეობაში მყოფი ბესარი მუხაძიანი თანახმა იყო გადაეფორმებინა მის საკუთრებაში არსებული რესტორანი, თუმცა ვინაიდან მისი წამების მიზანს წარმოადგენდა ბიზნეს წილების დათმობა უდესიანის სასარგებლოდ და არა რესტორნის როგორც ობიექტის გადაცემა, ალექსანდრე მუხაძის დავალებით ადმინისტრაციის დობით აღჭურვილმა პირმა უარი განაცხადა რესტორნის ჩაბარებაზე და მოთხოვა ბესარი მუხაძიანს გიორგი უდესიანის სასარგებლოდ წილების გადაფორმება. ასევე განუცხადა, რომ აღნიშნულის შეუსრულებლობის შემთხვევაში მას ემუქრებოდა გაუპატიურება. საპატიმრო დაწესებულებაში ბესარი მუხაძიანზე ზემოქმედების პარალელურად გიორგი უდესიანმა ბესარი მუხაძიანის ძმაზე გიორგი ხაძიანზე, რომელიც ასევე ფლობდა წილებს დასახელებულ კომპანიაში, განახორციელა ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლა. იგი საკუთარ ოფისში შეხვდა გიორგი ხაძიანს და თანხმლებ პირებთან ერთად სცემა მას, რა დროსაც დაემუქრა, რომ თუ ხაძიანების ოჯახი კუსტვის წილებს მის სასარგებლოდ, უდესიანის სასარგებლოდ არ დათმობდნენ, მას შეაგდებდნენ ციხეში და მასაც ბესარი მუხაძიანის გაუპატიურებას დაესწრებოდა თავად უდესიანი, ასევე გიორგი ხაძიანს მასაც მოკლავდნენ, ან შეაგდებდნენ ციხეში და მასაც გაუპატიურებდნენ. ეს იყო მუქარა. ინტენსიური ფიზიკური და ფსიქოლოგიური ზეწოლის შედეგად პატიმარი ბესარი მუხაძიანი და მისი ოჯახის წევრები იძულებული გახდნენ ერთ-ერთი ნათესავის საქმეზე გაეცათ მინდობილობები და გიორგი უდესიანის სასარგებლოდ დაეთმოთ კუსტვის წილები. გამოძალული ქონების მთლიანი ღირებულება შეადგენდა $5 მილიონ მეტს. გამოძიება გრძელდება გიორგი უდესიანის მიმართ საქართველოს სისხლისამართლის კოდექსის 25-152 პრიმა მუხლის მეორე ნაწილით და 191 მუხლის მეორე ნაწილის გეკვეპებით, ხოლო ალექსანდრე მუხაძის მიმართ
154 ფილმა მუხლის მეორე ნაწილითა და 333 მუხლის მესამე ნაწილით გათვალისწინებული დანაშაულის ნიშნები, რაც სასჯელის სახე და ზომად 9-დან 15 წლამდე თავისუფლების საფრთხეს გულისხმობს.